მოგესალმებით მეგობრებო, ქორომი გვაქვს. შეგვიძლია სხდომა დავიწყოთ. ბატონ გია, ბატონ რომან, ბატონო პატა, გთხოვთ. ქორომი გვაქვს, ამიტომ სხდომა შეგვიძლია დავიწყოთ. საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის დღის წესრიგში 7 საკითხი გვაქვს. ბევრი საინტერესო საკითხია, მათ შორის პირველი და მთავარი საკითხი ეს არის საქართველოს მთავრობის მიერ წარმოდგენილი მთავრობის ანგარიშია 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების წლიური ანგარიში, მაგრამ სანამ ამ საკითხებზე გადავალ, მოგესალმებით, კენჭი უყაროთ ჩვენ დღის წესრიგის წარმოდგენილი სახით და ხელისაწვევით ამდასტუროთ. მაშინ ვიმუშაოთ ამ დღის წესრიგს და ბატონ გიორგი კაკაურიძეს მინდა ვთხოვო, რომ წარმოადგინოს პირველი საკითხი. მადლობა, მოგესალმებით. წარმოგიდგენთ ინფორმაციას 2017 წლის ბიუჯეტის შესრულებასთან დაკავშირებით. ჩვენ ყველა კომიტეტზე გქონდა განხილვა აღნიშნული საკითხის, ამიტომ მე თქვენი ზებასთვის წარმოგიდგენთ ძირითად როგორც მაკროეკონომიკურ, ასევე ფისკალურ პარამეტრებს და შემდგომში თუ კითხვები იქნება, რა თქმა უნდა, მზად ვარ ამ კითხვებზეც გიპასუხოთ. დავიწყებ ეკონომიკური მაჩვენებლებით, მოგეხსენებათ 2017 წლის ბიუჯეტი დაიგეგმა ეკონომიკური ზრდის 4%-იან პროგნოზზე 2016 წლის ბოლოს, როდესაც ბიუჯეტის დაგეგმა ხდებოდა, სწორედ 4% იყო 2017 წლისთვის ზრდის პროგნოზი, თუმცა ჩვენ წლის განმავლობაში გვქონდა უფრო მაღალი ტემპები, კერძოდ პირველ კვარტალში 5.3%, მეორე კვარტალში 4.9%, მესამე კვარტალში 4.4%, ხოლო მეოთხე კვარტალში 5.4%, საბოლოოდ მივიღეთ წლიურის და 5%-ის ოდენობით, რაც რა თქმა უნდა კარგია და უფრო მაღალი მაჩვენებელია, ვიდრე დაგეგმილი იყო. რამ გამოიწვია თქვენ მოგეხსენებათ 2015-16 წლებში შედარებით დაბალი იყო ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, 3%-ის ფარგლებში იყო და რამ გამოიწვია ის, რომ 2017 წელს ჩვენ მივიღეთ უფრო მაღალი ზრდა, დაჩქარებული ეკონომიკური ზრდა გქონდა. ამისი ორი ძირითადი ფაქტორია, რამაც დააჩქარა. პირველი ეს არის მნიშვნელოვანი ცვლილებები ჩვენს ფისკალურ პოლიტიკაში, რომელიც თქვენ პარლამენტმა დაამტკიცა 2016 წლის ბოლოს და 2017 წლიდან პრინციპში შევიდა ძალაში და დაიწყო ამ ფისკალური პოლიტიკით მუშაობა, კერძოდ გულისხმობ ფისკალურ პოლიტიკაში, საგადასახადო პოლიტიკაში განხორციელებულ ცვლილებებს, პირდაპირი გადასახადების, არაპირდაპირი გადასახადების ჩანაცვლებას და მეორე, რაც მნიშვნელოვანი იყო ფისკალურ პოლიტიკაში, ეს იყო მიმდინარე ხარჯების კაპიტალურ ხარჯებში გადატანეთ. ამ რა თქმა უნდა თავისი დადებითი ეფექტი იქონია ჩვენს ეკონომიკაზე. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა შეაფასა დაახლოებით 6 წლიანი ეფექტი ამ რეფორმის და 2023 წლამდე ეფექტი ამ რეფორმის და აღნიშნულია მათ პრეზენტაციაში, რომ დაახლოებით 3%-ით ამ 5 წლის განმავლობაში უფრო მაღალი ტემპით გავიზრდებით ჩვენ ამ რეფორმის ხარჯზე, ვიდრე გავიზრდებოდით ამ ფისკალური პოლიტიკის ცვლილების გარეშე, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი წვლილია ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის. მეორე მიმართულება, რამაც იმოქმედა დადებითად ჩვენს ეკონომიკურ ზრდაზე და რამაც დააჩქარა, ეს არის საგარეო სექტორის გაუმჯობესება. კერძოდ მოგეხსენებათ 2014 წლის მეორე ნახევრიდან ჩვენ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში შეიქმნა გარკვეული ეკონომიკური პრობლემები, ეკონომიკური სირთულეები. ზოგიერთ ქვეყანაში იყო ეკონომიკური ვარდნაც, უარყოფითი ეკონომიკური ზრდა, უმეტეს ქვეყნებში იყო ზრდის ტემპების მნიშვნელოვანი შემცირება, რამაც რა თქმა უნდა თავისი გავლენა იქონია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზეც. 2017 წელს უკვე ჩვენ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში შეინიშნებოდა დასტაბილურება ეკონომიკების, დაიწყო ეტაპობრივი ზრდა ამ ქვეყნების ეკონომიკამ, რამაც გააჩინა დამატებითი მოთხოვნა ჩვენს საქონლისა და მომსახურებაზე საგარეო სექტორის მხრიდან და რამაც რა თქმა უნდა დადებითი გავლენა იქონია ჩვენს ეკონომიკურ ზრდაზე და შესაბამისად საგარეო სექტორის წვლილი საკმაოდ მნიშვნელოვანია 2017 წელს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებში. გასულ წელს ეკონომიკურ ზრდას მოგეხსენებათ კერძო სექტორის როლი იყო ზრდაში მნიშვნელოვანი. ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა გასულ წელს გაიზარდა 19.4%-ით და ბიზნეს სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა გაიზარდა 39,000 ადამიანით. მეორე მიმართულება მაკროეკონომიკურ პარამეტრებში ინფლაციის მაჩვენებელი. თქვენ მოგეხსენებათ გასულ წელს ეროვნული ბანკისთვის ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი იყო 4%,
რეალურად ჩვენ მივიღეთ წლიური ინფლაცია 6.7%, თუმცა ამაზე გასულ წელსაც არაერთხელ იყო განცხადება გაკეთებული, უფრო მაღალი ინფლაცია გამოწვეული იყო ერთჯერადი ფაქტორებით და ამ ერთჯერადი ფაქტორების ამოწურის შემდგომ, რა თქმა უნდა, მოსალოდნელი იყო დაბრუნება მიზნობრივი ინფლაციის ფარგლებში და ჩვენ უკვე 2018 წლის პირველივე კვარტალში ხედავთ, რომ უკვე შემცირებული მიზნობრივი მაჩვენებელი, რაც მიმდინარე წლისთვის შეადგენს 3%-ს, სწორედ ამის ფარგლებში იყო პირველივე კვარტალში უკვე ინფლაცია, აპრილში კიდევ უფრო ნაკლები იყო 2.5% შეადგინა აპრილში ინფლაციის მაჩვენებელი. რაც შეეხება საგარეო სექტორს, დავიწყებ ყველაზე მსხვილი ნაწილით, ეს არის საგარეო ვაჭრობა. გასულ წელს საგარეო სავაჭრო ბრუნვა გაიზარდა 13.8%-ით და ჯამში შეადგინა 10.709 მილიონი დოლარი. და განსაკუთრებით მაღალი იყო ექსპორტის ნაწილში, 29%-ზე მეტით გაიზარდა ექსპორტის მაჩვენებელი 2016 წელთან შედარებით და 2.728 მილიონი დოლარი შეადგინა. რაც შეეხება იმპორტის მაჩვენებელს, იმპორტი გაიზარდა 9.4%-ით და შეადგინა 7.991 მილიონი დოლარი. სავაჭრო პარტნიორებს შორის პირველ ადგილი უჭირავს ევროკავშირს 26.6%-ია ევროკავშირის წირი მთლიან სავაჭრო ბრუნვაში, შემდეგ მოდის თურქეთი 14.8%-ით, მესამე ადგილზეა რუსეთი 11.1%-ით, ჩინეთი 8.8%-ით, აზერბაიჯანი 8.2%-ით და ასე შემდეგ. რაც შეეხება სტრუქტურის მიხედვით, ექსპორტშიც პირველ ადგილზე ევროკავშირია, 23.7% აქვს ექსპორტში, მთლიან ექსპორტში ევროკავშირის ქვეყნებს, შემდეგ მოდის რუსეთი 14.5%-ით, აზერბაიჯანი 10%-ით, თურქეთი 7.9%-ით, სომხეთი 7.7%-ით, ჩინეთი 7.6%-ით და ასე შემდეგ. იმპორტის კუთხით ეს პირველ ადგილზე ევროკავშირია, 27.5%-ია ევროკავშირის. გიორგი, ჩვენ ყოველს საკითხულო გვაქვს, ვიცით, დოკუმენტი დარიგებული გვაქვს. შედარებით მოკლედ შემაჯამებელიც თო მოგვაქვს კომიტეტის, ამიტომ იქ ციფრები დიდი ხანია ვიცით, კვარტალური ანგარიშები მოსმენილი გვაქვს. მაგ დოკუმენტთან დაკავშირებით 4-ჯერ თითქმის, ამიტომ გთხოვთ მოკლედ უფრო. კი ბატონო, რა თქმა უნდა. საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტი, ამიტომ ხო ჩემთვის პროფილური თემაა და აბსოლუტურად ყველამ ვიცით, მithumetes ჩვენი კომიტეტის წევრებმა, ამიტომ გთხოვთ მოკლედ გვიჩვენიათ ჩვენ კითხვებში მოვისმინოთ, მithumetes მე გენერალური აუდიტორის მოხსენება უნდა მოვისმინო, კიდე ამიტომ გთხოვთ შეკვეცოთ და პროფილურ კითხვებზე მეჩვენია გადავიდე რა. კი ბატონო, მოგახსენებთ, შედარებით მოკლედ გავაგრძელებ, იმპორტშიც ევროკავშირი პირველზეა, შემდეგ მოდის თურქეთი, შემდეგ რუსეთი და ასე შემდეგ, აღარ ჩამოვყვები მაშინ სათითაოდ. მეორე მნიშვნელოვანი სექტორი ჩვენი ეკონომიკის საგარეო სექტორიდან მეორე მნიშვნელოვანი მართულება, ეს არის ტურიზმი. გასულ წელს 18.8% გაიზარდა ტურისტების რაოდენობა, ხოლო ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი გაიზარდა 27%-ზე მეტით და 2.753 მილიონი დოლარი შეადგინა. ასევე გაზრდილია ფულადი გზავნილების მოცულობა, დაახლოებით 22%-ით გაიზარდა გასულ წელს ფულადი გზავნილების მოცულობა და 1.170 მილიონი დოლარი შეადგინა ფულადი გზავნილების მოცულობა. გაზრდილია პირდაპირი უცხოური ინვესტიციების 16%-ზე მეტით არის გაზრდილი პირდაპირი უცხოური ინვესტიციები 1.862 მილიონი დოლარი შეადგინა, თუმცა აქ მნიშვნელოვანია ალბათ რეინვესტირებული თანხის მოცულობა, რომელმაც შეადგინა 712 მილიონი დოლარი და წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით 129%-ზე მეტით არის გაზრდილი. რაც შეეხება სახელმწიფო ვალმა გასულ წელს შეადგინა 44.6% მშპ-თან მიმართებაში, ნეშტა პროდუქტთან მიმართებაში, ხოლო რაც შეეხება ვალის აღებისა და დაფარვის მაჩვენებლებს, ჩვენ საშინაო ფასიანი ქაღალდებით მივიღეთ 399.5 მილიონი დოლარი, საინვესტიციო პროექტებისთვის გამოყოფილი მიზნობრივი თანხები 957.8 მილიონი დოლარი, ხოლო ბიუჯეტის მხარდაჭერი კრედიტების სახით მივიღეთ 294.3 მილიონი დოლარი. რაც შეეხება ვალების მომსახურება დაფარვას, 665 მილიონი დოლარი მიიმართა საგარეო ვალების მომსახურება დაფარვაზე, ხოლო საშინაო ვალებზე მიიმართა 274.1 მილიონი დოლარი. რაც შეეხება დეფიციტის მაჩვენებელს, გასულ წელს მოგეხსენებათ 3.4%-ის ფარგლებში იყო დეფიციტის მოცულობა დაგეგმილი, რეალურად მივიღეთ 2.9%. რაც შეეხება ბიუჯეტის კუთხით უშუალოდ პირველ რიგში ალბათ ნაერთი ბიუჯეტის
ძირითადი პარამეტრებია მნიშვნელოვანი საგადასახადო შემოსავლებზე მოგახსენებთ. გასულ წელს 200 მილიონი ლარით გაიზარდა წლის ბოლოს საგადასახადო შემოსავლების გეგმა 9 მილიარდ 740 მილიონი იყო ჯამური გეგმანაერთი ბიუჯეტის და ფაქტიურად მივიღეთ 9 მილიარდ 778 მილიონი ლარი, რაც 100.4%-ია შესრულების კუთხით. აქ ასევე აღსანიშნავია, რომ წლის ბოლოს 129 მილიონი ლარი გადატანილი იქნა დაბრუნების ანგარიშზე, რაც საიდანაც რეალურად ხდება DGG ზედმეტობების დაბრუნება. ჩვენ შარშან 225 მილიონი ლარის ოდენობით დავაბრუნეთ ზედმეტობები, ხოლო წელს მოცულობის ნახვას თითქმის პირველ კვარტალში დავაბრუნებთ და წლიურად 400 მილიონ ლარზე მეტი იქნება. რაც შეეხება ნაერთ ბიუჯეტში ხარჯების კონსოლიდაციას, მოგეხსენებათ 25.9%-დან ჩამოვიდა 24.2%-ზე მიმდინარე ხარჯების წილი და აღსანიშნავია, რომ 100 მილიონ ლარზე მეტი შრომის ანაზღაურებაში მოხდა მხოლოდ დაზოგვა, კერძოდ 16 წლის შრომის ანაზღაურებთან შედარებით 17 წელს 100 მილიონი ლარით უფრო ნაკლები დაიხარჯა ნაერთ ბიუჯეტში. რაც შეეხება უშუალოდ სახელმწიფო ბიუჯეტს, აქ როგორც შემოსულობების, ასევე ხარჯვითი ნაწილის კუთხით მაღალი გვაქვს შესრულების მაჩვენებელი. შემოსულობები ჯამში დაგეგმილი იყო 11 მილიარდ 497 მილიონი ლარის ოდენობით. ფაქტიურად მიღებულმა თანხამ შეადგინა 11 მილიონი 618 მილიონი ლარი, 101%-ია შესრულების მაჩვენებელი. მათ შორის გადასახადები შესრულებულია 100%-ით, 8 მილიარდ 991 მილიონი ლარია მიღებული, გრანტები შესრულებულია 106%-ით, 350 მილიონი ლარია მიღებული, სხვა შემოსავლები 408 მილიონი ლარია მიღებული და აქაც 106%-ია შესრულებული, არაფინანსური აქტივების კლება 97.6 მილიონი ლარი და 108%-ია შესრულება, ხოლო ფინანსური აქტივების კლება 119.1 მილიონი ლარი და აქ 140%-ია შესრულების მაჩვენებელი. ხარჯვითი ნაწილი დაგეგმილი იყო 11 მილიარდ 720 მილიონი ლარის ოდენობით, მოგეხსენებათ, საკასო ხარჯმა შეადგინა 11 მილიარდ 764 მილიონი ლარი, შესაბამისად შესრულების მაჩვენებელი არის 100.4% და თუ სათითაოდ სამინისტროების მიხედვით შევხედავთ, აქაც თითქმის ყველა შემთხვევაში არის 100%-იანი შესრულების მაჩვენებელი, რიგ შემთხვევებში გვაქვს უფრო მაღალი მაჩვენებელი 100%-ზე და ეს არის ძირითადად დამოკიდებული დონორების მიერ გამოყოფილ დაფინანსებაზე და რიგ შემთხვევაში 99%-ია შესრულების მაჩვენებელი და აქაც ჯამურ პარამეტრებთან მიმართებაში არც ეს უწყებაში რეალურად პრობლემა არ ქონია. დიდი მადლობა, მაშინ ვინაიდან სამინისტროებს აღარ ჩამოყვები, ვინაიდან ყველა კომიტეტზე განხილულია და შესაძლებელია კითხვები ხო რა გვაქვს კოლეგებს ფინანსა მინისტრის მოადგილის მიმართ. რეალურად მან წარმოადგინა მთავრობის ანგარიში ამ თვალსაზრისით და არა მხოლოდ ფინანსა მინისტროს უნდა ესე შევხედოთ. ბატონო პატა გისმენთ. მართლაც უკვე დიდი ხანია მის განხილვა მიდის და ყველა კითხვა დასმულია, მაგრამ მე მაინც იგივე კითხვა მრჩება, რაც ადრე მქონდა. რატო არის ეკონომიკურს და ასე დაბალი მაჩვენებელი, ნაჩვენები 5%. უკვე 6.5 იყო წინა თვეში და რატო გეგმავთ 5%-ს? აი რა არის მიზეზი? იმიტომ რომ ამაზე ბევრი რამეა დამოკიდებული, მე დაწყებული ბიუჯეტის დეფიციტით, იგივე საგარეო ვალი და ყველაფერი. ბატონო შარშანდელ ანგარიშს ვიხილავთ და ფაქტიური მაჩვენებელი 5% ქონდა შარშან. ანუ ეს ერთად არაკეთებთ იმასაც მონაცემებს? 17 წლის ანგარიში. კარგი ბატონო, მაშინ მონაცემებზე რო გადავთვალოთ. არა გვაქვს. კარგი, სხვა კითხვები თუ არა გვაქვს, მაშინ თქვენ დაბრძანდით შეაჯობებს და მე რო უყაროთ კენჭი. ბატონ მექვაბიშვილს მინდა ვთხოვ, ირაკლი მექვაბიშვილი, სახელმწიფო აუდიტის ხელმძღვანელი. ბატონ რომან, არ გინდოდათ რამე? კარგი, მაშინ მე ეს ირაკლი მექვაბიშვილი გენერალური აუდიტორი. ისი დღესაც ჩვენ გვაქვს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ წარმოდგენილი სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მოხსენება 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების წლიური ანგარიშის შესახებ. ირაკლი მექვაბიშვილი, გისმენთ ირაკლი. მოგესალმებით, ბატონო თავმჯდომარე, პატივცემულო დეპუტატებო, ძალიან მოკლედ წარმოგიდგენთ ჩვენ დასკვნას. მოგია, სანამ თქვენ მოხართ წყალზე, მე შემიძლია გამოგიგზავნოთ წყალი და ჭიქა. ბელა მაინც მოვა გია მიქელაძე და იქნება თქვენ მიაწოდოთ რა, ვიცი, გამზადებული იყო თვითონ და. ბიუჯეტის შესრულებასთან დაკავშირებით ჩვენ წარმოადგენთ საკმაოდ ვრცელი დეტალური დასკვნა, თუმცა აქ ყურადღებას გავამახვილებ ძირითად
რეკომენდაციებზე, რაც სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა გასცა, ძალიან მოკლედ. ესე იგი, წარმოგიდგენთ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მოხსენებას 2017 წლის ბიუჯეტის შესრულების წლიური ანგარიშის შესახებ. მოხსენებაში განხილული არის აუდიტორული და ანალიტიკური საქმიანობების შედეგად სახელმწიფო სექტორის ფინანსური მართვის სისტემის ძირითადი საკითხები, ასევე გაცემულია შესაბამისი რეკომენდაციები, რაც სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მოსაზრებით გაუმჯობესებს საჯარო ფინანსების მართვის ხარისხს და ხელს შეუწყობს ეფექტიანობის ზრდას. ბიუჯეტის შესრულების ანგარიში წარმოდგენილი არის ინფორმაცია ბიუჯეტის დეფიციტის და სახელმწიფო ვალის წესების მოცულობებისა და მათი ეკონომიკური თავისებურების შესახებ კანონით განსაზღვრული ლიმიტებთან დაკავშირებით, რაც ჩვენ დადებითად შევაფასეთ. საუბარი არის, ესე იგი, ბიუჯეტის დეფიციტის და სახელმწიფო ვალის ლიმიტებთან მიმართებაში 3%-იანი და 60%-იანი ლიმიტი მთლიან შიდა პროდუქტთან. აქვე აღნიშნავთ, რომ კარგი იქნებოდა დამატებით ინფორმაცია ყოფილიყო წარმოდგენილი ნაერთი ბიუჯეტის ხარჯების და არაფინანსური აქტივების ჯამის ფარდობასთან, მთლიან შიდა პროდუქტთან, რაც არის 30%-იანი ლიმიტი, ოდნავ იყო გადაცილება და აქ ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანი არის ინფორმაციაში წარმოდგენა გადაცდომების მიზეზებისა და ნორმის ფარგლებში დაბრუნებასთან გასატარებელი ღონისძიებების შესახებ. სახელმწიფო ვალის წესთან დაკავშირებით წლის ბოლოს პატონმა გიორგიმ აღნიშნა, რომ ლიმიტი, ესე იგი, ოდნავ გადაცდა 40%-იან ნიშნულს 44.6%-ის ნაწილში და ჩვენი რეკომენდაცია არის ის, რომ სახელმწიფო ვალის მართვის სტრატეგიასთან დაკავშირებით დოკუმენტი იქნეს წარმოდგენილი. ჩვენი ინფორმაციით ჩვენ გავიარეთ ფინანსთა სამინისტროსთან, ვიცით, რომ ეს დოკუმენტი შემუშავებულია და გაგზავნილი არის შემდგომი კონსულტაციებისთვის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან. და ვფიქრობთ, რომ იმედი გვაქვს, რომ მალე იქნება ეს დოკუმენტი წარმოდგენილი. აღსანიშნავია 2017 წლის ბოლოს ბიუჯეტიდან გაწეული გადასახდელების და რაც განაპირობა სახელმწიფო საწარმოებში კაპიტალის მიმართვამ და საბიუჯეტო ორგანიზაციების მიერ წინასწარი ანგარიშწორების სახით ავანსებით სახით გაცემულმა თანხებმა. წლის ბოლოს გადასახდელების ზრდის თავიდან ასაცილებლად მიზანშეწონილია ამ კუთხით არსებული სხვადასხვა მიდგომების და სხვა განვითარებული ქვეყნების საუკეთესო პრაქტიკის მაგალითების შესწავლა და ქმეითი მექანიზმების შემუშავება. ამ ნაწილში ჩვენ გქონდა კონსულტაციები ფინანსთა სამინისტროსთან და ვიცი, რომ გარკვეული სამუშაოები მიმდინარეობს. ჩვენ შევთავაზეთ ეგრეთ წოდებული carry-over-ის პრინციპი, თუმცა არის სხვა მოსაზრებები და ვფიქრობ, რომ ამ ნაწილშიც გვექნება წინსვლა. 2017 წლის გადასახდელების დაგეგმის პროცესში მხარჯავი დაწესებულებებისთვის განსაზღვრული ასიგნეების ზღვრული მოცულობები იცვლებოდა 2016 წლის განმავლობაში შემუშავებული ძირითადი მონაცემებისა და მიმართულების დოკუმენტის BDD-ის სხვადასხვა ვარიანტებში. შემდგომ გაუმჯობესებას საჭიროებს საბიუჯეტო ორგანიზაციების მიერ ფინანსთა სამინისტროში საბიუჯეტო განაცხადების წარდგენის პროცესი. სამწუხაროდ ძირითად შემთხვევებში უწყებების მიერ არ ხდებოდა საბიუჯეტო განაცხადის ჭერზევით მოთხოვნილი თანხების დასაბუთების წარმოდგენა და ვფიქრობთ, რომ მეტი ფორმალიზაციისთვის თუ გვექნება ბიუჯეტის ცვლილებებთან დაკავშირებით წინადადებები, უფრო მეტი არგუმენტაცია იქნას წარმოდგენილი. აგრეგატულ დონეზე გადასახდელების შესრულების მაღალი მაჩვენებლის მიუხედავად დაბალი ათვისებით ხასიათება ცალკეული პროგრამები, ქვეპროგრამები, კერძოდ ბიუჯეტის კანონით განსაზღვრულ გეგმებთან მიმართებაში 80%-ზე ნაკლები ათვისება აქვს 13 პროგრამას. სიპებთან დაკავშირებით საყურადღებოა წლის განმავლობაში მისაღები კანონმდებლობით ნებადართული საკუთარი შემოსავლების დაგეგმის საკითხი. აქ საუბარი გვაქვს, რომ თუ გვაქვს საკუთარი შემოსავლების სიპებიდან მიღებული, უკეთესია, რომ ბიუჯეტის ნაწილში იყოს დაგეგმილი ეს დამატებითი შემოსავლების სახით იქნება. აღსანიშნავია, რომ სიპების და აიპების მიერ მობილიზებული საკუთარი შემოსავლებიდან სახელმწიფო ბიუჯეტში სავალდებულოდ მისამართი თანხების მიუხედავად ასევე მათ მფლობელობაში რჩება გარკვეული ჭარბი ლიკვიდური აქტივები, რასაც იყენებენ რაზეც აკეთებენ განთავსებებს კომერციულ ბანკებში საპროცენტო შემოსავლების მიღების მიზნით და ვფიქრობთ, რომ თუ არსებობს ჭარბი ლიკვიდური აქტივი ამ ნაწილში უმჯობესია ამ რესურსის ბიუჯეტირების პროცესშიც გათვალისწინება. რაც შეეხება ასევე შიდა საბიუჯეტო რესურსებიდან გაცემულ სესხებს, 2017 წლის ბოლოს არსებული ნაშთიდან 93% წარმოადგენს ვადაგადაცილებულ დავალიანებას და ვფიქრობთ, აქაც მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული ღონისძიებები გადარდეს ვადაგადაცილებული სასიხო დავალიანების მოცულობის შემცირების მიზნით კუთხით.
ასევე საყურადღებოა ისეთი საინვესტიციო პროექტები, რომელთა 2017 წლის შესრულების მდგომარეობა დაბალია. კერძო წლის ბოლოს დაბალი ათვისებით ხასიათებდა 10 საინვესტიციო პროექტი და შედეგად 70%-ზე დაბალი ათვისების 12 საინვესტიციო კრედიტის ფარგლებში სულ გადახდილმა ვალდებულების გადასახადმა commitment fee ეგრეთ წოდებულმა შეადგინა თითქმის 1,700,000 ლარი. აქ უბრალოდ ვფიქრობ, რომ ისე მოსაზრება გვაქვს, თუ გვაქვს არგუმენტირებული წინადადება, თუ რატომ ხდება დაგვიანებით ამა თუ იმ საინვესტიციო პროექტის ათვისება, შეგვიძლია საკითხი დავაყენოთ შესაბამის კრედიტორებთან, ან საშეღავათო პერიოდის დაწესებასთან დაკავშირებით, ან საკომისიო შემცირებასთან, ან გადავალდებასთან. ყოველ შემთხვევაში ეს მისაღები პრაქტიკაა, ეს არ ვიცი რამდენად შესაძლებელია კრედიტორებთან, თუმცა შეგვიძლია ამ მიმართულებით ვიმუშაოთ. ხო. რაც შეეხება პროგრამულ ბიუჯეტირებას, მისი მომზადების პროცესსა და პროგრამების შესახებ წარმოდგენილ ინფორმაციას ამ ნაწილში შეინიშნება გარკვეული ხარვეზები და რაც ართულებს პროგრამების ეფექტიანობის შეფასებას. და ბოლოს ჩვენი დასკვნა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის შეფასებით საქართველოს 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის წლიური შესრულების შესახებ მთავრობის ანგარიში მომზადებულია მოქმედი კანონმდებლობის დაცვით და ყველა არსებითი ასპექტის გათვალისწინებით უტყუარად ასახავს სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების შესახებ წარმოდგენილ ინფორმაციას. ჩვენი რეკომენდაციების შესრულებისთანავე ვფიქრობთ, რომ გლობალურად საჯარო ფინანსების მართვის პროცესი გაუმჯობესდება და გაიზრდება ეფექტურობა. მადლობთ. ძალიან თვითონანა. დაბძანეთ. კითხვები ხო არა გვაქვს? ფაქტიურად. გისმენთ. ეკობიშვილთან გაქვთ საკითხი? დიახ, აუდიტის სამსახურთან. მაშინ უბძანეთ ბატონო რა თქვენთან გქონდა. არა უშავს შეგიძლიათ. ბატონო ირაკლი. მე ვაგრძელებ ახლა ბიუჯეტთან დაკავშირებული საკითხი გაქვთ? ბიუჯეტთან და აუდიტის სამსახურთან. ესე იგი ვაგრძელებ წინა ჩემს კომიტეტზე გამოსვლასთან დაკავშირებით სახელმწიფო შეფასებებთან. ესე იგი ამას წინათ რამდენიმე დღის წინათ წავიკითხე, რომ რკინიგზის ხელმძღვანელობა აუდიტის სამსახურს არ უშვებს, რომ შეამოწმოს რკინიგზის საქმიანობა. ესე იგი აი ცოტა როგორ იცით, აი ძალიან გაგვირებული დავრჩი, რომ რკინიგზის სახელმწიფო შეფასე არ აძლევს უფლებას სახელმწიფო აუდიტის სამსახურს, რომ შეამოწმოს. ეს კანონში გათვალისწინებულია, რომ უფლებამოსილებით მხოლოდ და მხოლოდ შემოწმების უფლება აქვს. თუ რაღაც არ არის ახლა ისეთი საკითხი, კორუფციული ისეთი აი დაუშვათ პროკურატურის და შესაბამის სტრუქტურების აქვს უფლება, რომ ასე იყო ყოველთვის და განსაკუთრებით ახლა კანონით დადგენილია, რომ თქვენ გაქვთ ამის უფლება. მე წავიკითხე, რომ თქვენ იქამდეც მივიდა საქმე სასაცილოა, სატირალო არ იყოს, რომ სასამართლოში უჩივი ხართ რკინიგზას აუდიტის სამსახური, რომ შეგისვან და შეგამოწმებინო. წარმოგიდგენიათ რა ხდება ჩვენ ქვეყანაში? ესე იგი ეხლა რამდენი შეფასია, რამდენი სამეთვალყურო საბჭოა, რამდენი წამოწოლილი ხალხია, რა ხელფასები აქვთ და არ აძლევს უფლებას, რომ შევიდეს და შეამოწმოს. ესე იგი რკინიგზის სამეთვალყურო ის რომ დაუშვებს ორგანიზაცია ამას, სხვა სამეთვალყურო საბჭოები ხوار მოგცემენ არცად შეცვლის. ესე იგი რა გამოდის ამ ქვეყანაში? რა ხდება ეს? ესე იგი სანამდე მივიდა და სანამდე გათავხედა ჩვენი მთავრობა. ჩვენი დიდი ეკონომიკის მინისტრი კუმსიშვილი. რაშუაშია თავრობა, აბა თავრობა არის ეს რომ აბა ვის ეკუთვნის ისა? თქვენ რატო იცათ ბატონო ირაკლი? ესე იგი როგორ თავრობა რაშუაშია? როგორ ვის ეკუთვნის ეს სახელმწიფო შეფასეები? ვის ეკუთვნის სახელმწიფო შეფასეები, რომ როგორ ბედავს სახელმწიფო შეფასოს დირექტორი, რომ აუდიტის სამსახურს არ უშვებს? აი როგორ არის იცით? აი ესე რომ მიშვებული ამ ქვეყანაში სიტუაცია და აი ესეთნაირად რომ ბედავს სახელმწიფო ორგანიზაციების დირექტორები არ უშვებს სახელმწიფო აუდიტებს და არა მოწმემინებს, აი ეს არის მდგომარეობა ჩვენ რომ მივიდა აქამდე. არავითარ შემთხვევაში პასუხი უნდა აგოს ყველამ და ეს უნდა იყოს განსაკუთრებით სამაგალითოდ, ეს არის სამაგალითო შემთხვევა. სამაგალითო შემთხვევა ეს რომ როგორ ბედავს სახელმწიფო შეფასეს დირექტორი, რომ სახელმწიფო აუდიტს არ უშვებს და არ ამოწმებინებს. აი ეს უნდა შევისწავლოთ, არ ვიცი ახლა როგორი ფორმით, ვის ეკუთვნის, თავრობა უნდა შეისწავლოს ალბათ. თორემ არ ვიცი. დროებითი კომისია უნდა შეიქმნას, ალბათ უნდა შეისწავლოს ეგ სიტუაციები და უნდა დაიდოს დასკვნა და პასუხი უნდა აგოს ყველამ. და მათ შორის თავრობამაც.
აბა ვინ არის მაშინ ჩვენ პარლამენტი ახლა ჩვენ არა ვართ ის რომ ჩვენ მომწყვეტი ვის ექვემდებარება მაშინ ვინ არის კურატორი ეკონომიკის სამინისტროას სახელმწიფო შეპესეებს ვინ ვისთან არის ეს ვინ კურირებს აი ამ სახელმწიფო შეპესეებს ვისთან შედის ეს და ვინ არის პასუხისმგებელი ამ საქმეზე მე ბოდიშ გიხდით ბატონო ირაკ თქვენთან ისე გამომივიდა თქვენ ხო იცით როგორ მე ძალიან დიდ პატივს ვცემთ მაგრამ ახლა ცოტა არ იყოს ესე მე უპასუხებ თუ შეიძლება მე უპასუხებ სასამართლო პროცესი საქართველოს რკინიგზასთან რამდენადაც მე გავიგე ამიტომ გთხოვთ უპასუხოთ აი ეგ არის სასაცილო აი ეს არის სასაცილო რომ სასამართლო პროცესი აქვს როგორ იცით ესე იგი რა ხდება წარმოგიდგენია თქვენ რა ხდება წარმოგიდგენიათ რომ არ უშვებს და როგორაც უნდა ესე იგი ესე გამოდის აი სახელმწიფო შეფასებით ესე იგი ეს რო იყოს კერძო სტრუქტურა კერძო სტრუქტურა რომ იყოს გაბედავს კერძო სტრუქტურა რომელიმე ბიზნესმენი რომელიმე კომპანიის დირექტორი გაუბედავს საგადასახადოს ის ხომ კარგად იციან რომ კამერალური წესით რომ დაასხავენ იმ თავზე საგადასახადო პოლიციას ბატონ გიო მე გიპასუხებ მე მაქვს იგივე შეკითხვა კლიანად ვეთანხმები ბატონ გიას გამოსვლას გარდა ერთი გამონაკლისისა იმიტომ რომ მე ახლა მთავრობის წევრების დამცველად ვერ გამოვდგები მაგრამ აქ არაფერ შუაში არ არის კუმსიშვილი აქ საუბარია მეორე მინისტრზე ფინანსთა დღევანდელი მინისტრზე ვინაიდან სწორედ მის მიერ აი ამ მრავალი წლის განმავლობაში გაკოტრებული რკინიგზის მუშაობის შედეგების დამალვა უნდათ კატასტროფა რკინიგზაში თქვენ იცით ამ სფეროს სპეციალისტებს ზანდებით თვითმბრუნვა შემცირდა მესამედზე მეტად და ეს ტენდენცია ყოველწლიურად გრძელდება და არ ყოფილა ერთი წელიწადის კი ამ 6 წლის განმავლობაში რომ თვითმბრუნვა არ ყოფილიყო იმაზე ნაკლები ვიდრე იყო წინა წელს და ფინანსურად გაკოტრებული რკინიგზა უზარმაზარი ვალები ჰქონდა ეხლა გავიდა მოგებაზე თორე წინა წლებში გადიოდა მინუსზე არის ჩამოყალიბდა დახურული სისტემა რომელსაც ვერავით არის კურატორი მინისტრი ასე ვთქვათ ვერ გააკონტროლებს და ვერავით არ ბრძანებას ვერ მისცემს კუმსიშვილი რკინიგზის ხელმძღვანელობას თავით თუ დაენახეთ რკინიგზის ხელმძღვანელობა რომლებიც აქტიური ადამიანები იყვნენ ქუჩაში დადიოდნენ პოლიტიკოსები იყვნენ ხან ქვებს ისროდნენ ხან საკნებში ისროდნენ დღეს გაქრნენ 6 წელიწადია და სამეთვალყო საბჭო მათი ვინ არის არიცით თუმცა რომ წაიკითხოთ გაგახსენდებათ როგორი აქტიური ხალხი იყო იმიტომ რომ ძალიან თბილად არიან და ძალიან კარგადაც მოეწყენ ამ რკინიგზაში რკინიგზა არის გაკოტრებული ახლა შეკითხვა არის შემდეგი რკინიგზამ გააკეთა თავხედური განცხადება თქვენ საწინააღმდეგოდ აუდიტის არათუ თქვენს არამედ გააკეთა სასამართლოს საწინააღმდეგო განცხადება და ამ განცხადებაში იყო მუქარა რომ ფაქტობრივად მიუხედავად იმისა რომ თქვენ უჩივით მიუხედავად იმისა რომ სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება ისინი აგრძელებენ ბრძოლას და მათ მიაჩნიათ რომ მათი ფინანსური ასე ვთქვათ ანგარიში არავინ არ უნდა ნახოს და არ შეგიშვებენ დაახლოებით ასე გამოვიდა თქვენ ეხლა რკინიგზაში ამ სასამართლო გადაწყვეტილების შემდეგ რაც მათ გაასაჩივრეს გააქვთ თუ არა უფლება რომ დაიწყოთ შემოწმება აი ამ დღევანდელი მდგომარეობით როგორ შეაფასებთ თქვენ ერთი კვირის წინანდელ რკინიგზის ხელმძღვანელობის განცხადებას ეს რა არის პოლიტიკური ასე ვთქვათ აქტია მათი ეს განცხადება ვინ არის ადრესატი ამ განცხადების აი ამაზე გთხოვთ პასუხი შეიძლება უპასუხო მე მინდა პატივცემულ კოლეგებს შევახსენო რომ დღეს ვიხილავთ ბიუჯეტს ზუსტად ორ კვირაში გვექნება აუდიტის ანგარიშების განხილვა და შეგვიძლია მათ დავსვეთ საკითხი რა შუაში რკინიგზის განხილვა ახლა იძულებულს ვთქვით რომ ეს სხვა რამე თქოს კომუნისტებთან შედარებით საშინლად შემცირდა შევარდნაძის დროს გადაზიდვები, მერე შემცირდა ნაციონალური მოძრაობის დროს გადაზიდვები და ახლა მცირდება. ეს არის სხვა რა თემები და ამას დაჭირდება ორი კომიტეტი კიდევ. მოდი გთხოვთ, დაუბრუნდეთ ბიუჯეტის განხილვა მიმდინარეობს. ეხლა ეგ არის თემიდან გასვლა. კარგი, რადგან საკითხი დაისახ გთხოვთ უპასუხოთ, ეხლა მერე შევაჯამებ. კი ბატონო. რაც შეეხება რკინიგზის თემას, ეს არ არის ახალი საკითხი. სახელმწიფო აუდიტის სამსახურს დავა მათ შორის სასამართლოს მეშვეობით რკინიგზასთან მიმართებაში მიმდინარეობს თუ არ მეშლება 2015 წლიდან სულ იყო ეს პრობლემები ამ ინფორმაციის მიწოდებასთან დაკავშირებით მათ გონიათ და ფიქრობენ რომ რკინიგზა არ წარმოადგენს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის შემოწმების ობიექტს ბუნებრივია ჩვენ ამ მოსაზრებას არ ვეთანხმებით დავიწყეთ ასე ვთქვათ სასამართლო დავა ამასთან დაკავშირებით ადმინისტრაციული წარმოების წესით და
ესე იგი წინ უძღოდა მოსამზადებელი პროცესი აუდიტთან დაკავშირებით, რაზეც გარკვეული ინფორმაციების წარმოდგენაზე უარი განაცხადეს, იყო ჩვენი მხრიდან ადმინისტრაციული წესით ჯარიმის გამოწერის მომენტიც და სასამართლოს მეშვეობით ეს დამტკიცდა. აქვე გეტყვით, რომ მეორე ინსტანციით ასევე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის სასარგებლოდ მიიღო სააპელაციო სასამართლომ გადაწყვეტილება. ამგვარად მე არ ვფიქრობ, რომ რამე გაუგებრობა გვაქვს რკინიგზასთან. საერთოდ მე პირადად ამას უყურებ ძალიან ჩვეულებრივად ცივი გონებით თუ გნებავთ. ეს არის ჩვეულებრივად ბიზნეს პროცესი. ესე უყურებ ამ თემას. ვიღაცას გონია, რომ არ არის შემოწმების ობიექტი, ჩვენ გონია, რომ არის. ეს არის კანონით განსაზღვრული. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, პრეცედენტული, რომელიც თქვათ, მე მგონი, ყველანაირი კითხვის ნიშანი თუ კი რამე არსებობდა, არის ამოწურული. ჩვენ გავაგრძელებთ აუდიტორულ პროცედურებს. არა. ეს დაგეგმვის პროცესში ვიყავით, როდესაც განაცხადდა. ეს არის იურიდიული ნიუანსი, მე ვფიქრობ, რომ კი. კი. ანუ ეს პროცესი ეს არის 2015 წელს დაწყებული პროცესი, არც ბატონი მექვაბიშვილის დროს არ არის დაწყებული, ეს არის დაწყებული წინა გენერალ აუდიტორის დროს, არც ეხლანდელი რკინიგზის ხელმძღვანელობის დროს არ არის დაწყებული, არის წინა ხელმძღვანელობის დროს დაწყებული. უბრალოდ ეს დავა მიმდინარეობდა წლების განმავლობაში, გარკვეული, ასე ვთქვათ, ანუ ეხლანდელი ფინანსთა მინისტრი, რომელიც იყო რკინიგზის შეფი, არ უშვებდა აუდიტის სამსახურს 2014 წლიდან. ეს არის ძალიან მარტივი ფილოსოფია. არ არის ახალი პროცესი, გასუხობთ რა. ხოლო იმ დროს როგორც მახსოვს, იმ 9 წელიწადში როგორც უყართ საუბარი, რკინიგზა ამოწმებდა აუდიტის სამსახური. სახელმწიფო სამინისტროები იყო შინაგან საქმეთა სამინისტრო, თავდაცვის სამინისტრო და კიდევ უამრავი საერთოდ არ შემოწმებული არასოდეს თქვენ დროს და ეხლა ყოველ ორ წელიწადში მაინც ამოწმენ სხვაგან წავედით რა და ის რა არის ცუდი, ესე იგი მინისტრმა უნდა დაიბეროს და თოფიეს როლოს რკინიგზას თუ ისჯობია რომ სამართლებრივად სასამართლომ გადაწყვიტოს რა არის სწორი. აი სწორი ბრძანა ბატონო ერეგნემა აბსოლუტურად გასაგებია, რატო აქ პრობლემაა? ჩვეულებრივი პროცესი არის. ეს არის ჩვეულებრივი პროცესი. პარლამენტის სხვა არც იქ არის არა ბიუჯეტის თანხები, მაგრამ სახელმწიფო თანხები და მეცნიერული თანხები უნდა შემოწმდეს. ქონდათ იმათ თავი არგუმენტები. ახლა სასამართლო პროცესი ხო არ გავსინჯავთ აქ და ხო არ განვიაზეთ. აქ იყო საუბარი. ჰაერზე კი არ ამბობდნენ ისინი, ქონდათ არგუმენტები. თვითონ რკინიგზას ქონდა კითხვები, მათ შორის ჩვენ კანონთან დაკავშირებით და თქვეს, რომ მოდით სასამართლომ გადაწყვიტოს. და ბატონო პაატა ბოდიშვიხტი და ბოდიშვიხტი. ერთი რამე მაინტერესებს მე, რომ ეხლა ჩვენ ნუ გადავიტანთ ის რომ ახლა მინისტრი გასაგებია და იქ მემკვიდრეობა ძალიან მძიმე ჩაიბარა ბაღდაძე მე არაერთხელ თქვი უმძიმესი მემკვიდრეობა ჩაიბარა და ეხლა რა კი ბიუჯეტს ეხება ჩვენი ყველა ორგანიზაცია დაწყებული სახელმწიფო და კერძო სტრუქტურებიდან ესე იგი ავსებს ბიუჯეტს გამიგეთ რა შეა საქმე და დღეს აი მე ეხლა ვერ გავიგე როგორ დგას საკითხი რომ რკინიგზის სახელმწიფო ორგანიზაციის შემოწმების უფლება, ესე იგი არ აქვს აუდიტის სამსახურს და რა გამოდის მაშინ, ესე იგი, მაშინ ვინ უნდა შეამოწმოს? მისი საქმიანობა, საფინანსო საქმიანობა თუ აუდიტის სამსახურს არ აქვს უფლება, პარლამენტით მე თქვენ შეგეკითხეთ, კანონით აქვს უფლება. ესე იგი, თქვენ ლაპარაკობთ, მე პასუხობთ, რომ აი იცითო, ბიზნეს საქმიანობაა. ის ბიზნეს საქმიანობა არისო და რაღაცა აი ეს თქვენი დავა როგორ ეს წარმოუდგენელია ჩემთვის რა ხდება არა მე გეტყვით ესე იგი რკინიგზის ფინანსურ აუდიტს აკეთებს გარე აუდიტი დიდი 4-ეული ამოწმებს ბუნებრივია ამ ნაწილში ფინანსურ ანგარიშგებასთან დაკავშირებით ჩვენ ამ შემოწმებას არ ვაწარმოებთ საუბარი არის შესაბამისობის აუდიტზე და ეფექტიანობის აუდიტზე როდესაც ჩვენ გეგმავდით აი ამ პროცესს რომ შეგვეტანა ჩვენ გეგმაში ეფექტიანობის აუდიტი მათ თქვეს რომ თქვენი ობიექტი ჩვენ არა ვართ და მოიყვანეს მოსაზრება რომ ვინაიდან გარე აუდიტორი ანუ დიდი 4-ეული ჩვენ გვამოწმებს სახელმწიფო აუდიტის სამსახური თქვა აზრს მოკლებულია კიდე შემოწმება კი რა თქმა უნდა ამიტომ ჩვენი არგუმენტი იყო რომ ფინანსურ აუდიტს ჩვენ არ ვატარებთ და არ ჩავატარებთ ბუნებრივია ეს არ არის მიზანშეწონილი მაგრამ შესაბამისობის კუთხით და ეფექტიანობის კუთხით ბუნებრივია ამას გავაკეთებთ და გაგრძელდება ჩვენი პროცედურები
რაც არის სასამართლოს მეშვეობით დამოწმებული და მივყვებით პროცესი. ანუ მე რამე განსაკუთრებულ რაღაც ამოვარდნელ თემას ვერ გზნობ აქ სიმართლე გითხრათ. კარგი, მეგობრებო, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა დავუბრუნდეთ ჩვენ საკითხს ახლა. დავბრძანეთ თქვენ. დიახ. ესე ჩვენ ბევრჯერ განვიხილეთ დარგობრივში განვიხილეთ ფრაქციაზე ამომწურავი ასე ვთქვათ შეხვედრა გქონდა და არ გავიმეორებ იმ შეკითხვებს ჩვენ უარყოფითად შევაფასეთ ბიუჯეტის შესრულების შარშანელი შესრულების მდგომარეობა, მაგრამ არის ერთი საკითხი, რომელიც მაშინ ბოლომდე ვერ ამოვწურეთ. ბატონმა გიორგიმ გაგვცა აბსოლუტურად, როგორ ვთქვა, არასწორი ვთქვა ლამაზად თორე შეიძლება ვთქვა რა აბსოლუტურად, მაგრამ უფრო ლამაზად მოუხდებოდა დემაგოგიური პასუხი. და რაში მდგომარეობს ეს? ზედიზედ 4 წელია მთავრობა, ფინანსთა სამინისტრო არღვევს კანონს. ეს არის კონსტიტუციურ ნორმამდე აყვანილი, რომ არ შეიძლება ბიუჯეტის ხარჯები იყოს მშპ-ს 30%-ზე მეტი. ეს აგერ აუდიტის დასკვნაშიც წერია და მოცემულია ძალიან კარგად დასაბუთებულია 2004-დან მოყოლებული 2017 წლამდე ყოველწლიურად ირღვევა. ბატონი გიორგის პასუხი იყო ასეთი, რომ კანონში ასე წერიაო, რომ გეგმა არ შეიძლება დაიგეგმოსო ბიუჯეტი ბიუჯეტის ხარჯები მშპ-ს 30%-ზე მეტათო და ჩვენ მას გეგმავთო ყოველთვის ნორმალურათო, მაგრამ მე ვარ ვღებთო და მე თუ გინდა რომ ამდენს გინებდნენ და არ ღვიო. გინდა მშპ-ს 30 იყოს, გინდა 80-იო, ესვე კანონში არ წერიაო. საწერია ასეთი, ბატონ გიორგი, უცნაური რაღაცა რო გითხარით. აი აგერ გიკითხავთ კანონს. კანონში ასე წერია, დგინდება მაკროეკონომიკური პარამეტრების მაქსიმალური ზღვარი. ნაერთი ბიუჯეტის ხარჯებისა და არაფინანსური აქტივობების და არ უნდა იყოს მშპ-ს 30, არა უმეტეს 30%-ის. ეს არის პირდაპირ ციტატა კანონიდან. ანუ წერია დგინდება მაკროეკონომიკური პარამეტრების მაქსიმალური ზღვარი. საწერია, რომ გეგმაში თქვენ შეგიძლიათ ჩაწეროთ ერთი და მერე ფაქტიურად დაარღვიოთ. ეს აბსურდია. მაშინ გეგმას ნებისმიერ შემთხვევაში დაგეგმავ როგორც გინდა ისე ქაღალდზე და მე ადგები და ვარღვევთ და დამთავრდა, ხო? აბა მითხარით, რომელი კანონის, რომელი ციტატიდან ასე მომიყვანეთ ციტატა, სადაც ასეთი აბსურდი რამე შეიძლება ეწეროს ბუნებაში და მეორე ვინ აგებს პასუხს 4 წლის განმავლობაში კანონის დარღვევის შესახებ. იქო შეიძლებაო, რომ თუ კანონი თუ დაირღვაო რაღაც შემთხვევაშიო, მე რაღაც გამონაკლისებიაო. კი ბატონო, არის გამონაკლისი, მაგრამ თქვენ უნდა წარმოადგინოთ მომავალი 2 წლის ბიუჯეტი უნდა წარმოგიდგინოთ. მთავარი პარამეტრები არაფერი არ წარმოგიდგენიათ. ესეც დაარღვიეთ. და უკიდურეს შემთხვევაში საომარ-მოქმედებაში და რეცესიის დროს შეიძლება ეს პარამეტრები დაირღვეს. არაფერი არ მომხდარა, რეცესია კი არას დაგვაქვას იძახით, ხო? ფორს-მაჟორი არ არის. ანუ სახეზია კანონის უხეში დარღვევა. ვინ უნდა დაისაჯოს ამისთვის? აი ამაზე მითხარით გამეცეთ პასუხი. შეგიძლიათ მოკიდონ. ბატონო, ამაზე ბევრი ვისაუბრეთ, კანონი დაირღვა თუ არა აუდიტის სამსახური, მე მგონი ყველაზე კარგად განმარტავს ამას და ძალიან დიდი ბოდიში დავასრულებ. აუდიტის სამსახურს აქვს თავის დასკვნაში მითითებული, რომ კარგი იქნება, როდესაც დადგენილი ზღვრებს ხდება, იყოს განმარტებები წარმოდგენილი და აუდიტის დასკვნაში არ არის მითითებული, რომ კანონი დაირღვა. რაც შეეხება თქვენს საკითხულ მუხს, თუ მთლიანად წაიკითხავთ მუხს, პირდაპირ წერია, რომ პარლამენტმა არ შეიძლება დაამტკიცოს ბიუჯეტი, რომელიც არის ამ პარამეტრებზე მაღლა. შესაბამისად, ბიუჯეტის დამტკიცება გასაგებია, რომ შესრულებაზეც უნდა იყოს. სამწუხაროდ არ არის, კიდევ ერთხელ ვეუბნებით, ვიმუშაოთ. გუში გეგმას იზახდეთ ჩვენთან ფრაქციაზე. გეგმას გეუბნებით, პარლამენტმა არ შეიძლება დაამტკიცოს ბიუჯეტი, რომელიც იქნება ამ პროცესზე მაღლა. პირველ რიგში ჯერეთი ამ კანონის არასწორი ფორმულირება არის ის, რომ პარლამენტი არ ამტკიცებს ნაერთ ბიუჯეტს. გამორიცხულია პარლამენტმა დაამტკიცოს ბიუჯეტი მუნიციპალიტეტებს, შესაბამისად ეს ნორმები ჩადებული რაც დღეს გვაქვს, არასწორად არის. ორგანულ კანონზე გესაუბრებით, ბატონო რომან, შესაბამისად პარლამენტი საერთოდ ვერ ამტკიცებს იმ დოკუმენტს, რა დოკუმენტად შეიძლება 30%-იანი ზღვარი იყოს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ფაქტიურ მაჩვენებელში იყო, დაგეგმილ მაჩვენებელში არც ერთხელ არ იყო და ფაქტიურ მაჩვენებელში ძირითად შემთხვევაში რა იწევს, ესეც არის აუდიტის სამსახურის დასკვნაში არაერთხელ აღნიშნული, მიზნობრივი გრანტები, რომელსაც წლის განმავლობაში ვიღებთ. დაგეგმილი არ არის ეს მიზნობრივი გრანტები, თუმცა სხვადასხვა საბიუჯეტო ორგანიზაციები წლის განმავლობაში იღებენ მიზნობრივ გრანტებს, შესაბამისად ხარჯები. შეგვიძლია საერთოდ აუგზავნოთ მიზნობრივი გრანტების მიღება, მაგრამ მე მგონი არ იქნება სწორი, არ უფრო სწორი იქნება და
და ლოგიკური კანონმდებლობა ჩამოვაყალიბოთ ისე ერთად ვიმუშაოთ ამ საკითხზე შემოგთავაზეთ კიდევაც რომ მომდევნო წლის დაგეგმვისას შესაბამის ცვლილებებით შევიტანოთ რომ აღარ იქნას გაურკვეველი ანუ კანონს არ ღვევთ 4 წელიწადია ხო? არა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ბატონო რომ კანონში შევიტანოთ არ ღვევთ კანონს კანონში არ წერია რა უნდა იყოს პარლამენტმა არ უნდა დაამტკიცოს რომელიც იქნება 30%-ზე მეტი თუმცა პარლამენტი საერთოდ არ ამტკიცებს ნაერთი ბიუჯეტის პარამეტრებს ეს ერთი არც ერთ დაგეგმილ პარამეტრში ნაერთი ბიუჯეტი არ იყო უფრო მაღალი ვიდრე 30% ფაქტიურ მაჩვენებელში იყო ფაქტიურ მაჩვენებელში ახსნილია ყოველწლიურად მათ შორის აუდიტის სამსახურს რომ ეს ძირითადად გამოიწვია ამა და ამა გრანტებმა შესაბამისად მიზანშეწონილია რომ ახსნილი იყოს რამ გამოიწვია ახსნილი არ არის ჩვენ რეკომენდაციას ნამდვილად გავითვალისწინებთ რომ მომავალში ყველა წესზე ფისკალური წესი რაც არსებობს ქვეყანაში იქნება წარმოდგენილი ახსნა რამ გამოიწვია ამ წესის გადაცდომა დარღვევა თუ ასე შემდეგ რაც შეეხება კანონდარღვევას კანონდარღვევა 4 წლის განმავლობაში აუდიტის სამსახურს არც წრად დაუწერია რომ კანონია დარღვეული არც ამ აუდიტის სამსახურს თქვენ თუ გნებავთ ესე წაიგდებოდა ესე იგი მოდით აგერ იყო და პასუხით და არა რა პასუხი იყო კაცო იტყუება უკვე მეხუთეჯერ აი აგერ აუდიტის სამსახურმა არ დაწერო პირდაპირ წერს აუდიტის სამსახური რომ და ისევ დაირღვა და კვლავ გადაცდა ორგანული კანონით დადგენილ 30%-იან მაჩვენებელს მაშინ გვიპასუხოს აუდიტის სამსახურის უფროსმა რატო წერია აქ კანონის მიხედვით და წერია ნაერთი ბიუჯეტი არ უნდა აღემატებოდეს და აქვე წერია და ისევ დაირღვა ანუ ისევ დაირღვა რა უნდა წაგიკითხოთ სხვანაირად აი მაშინ მოდით თხოვთ აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელმა გითხრას რომ დაირღვა თუ არა კანონი და თქვენ მოხსენებაში რომ წერია რომ ირღვევოდა და ბოლოსო ისევ დაირღვა 2017 წელსო ნიშნავს თუ არა რომ არ ღვევს კანონს ფინანსთა სამინისტრო და რამდენად სანამ აუდიტის სამსახური გიპასუხებთ კიდევ ერთხელ გავიმეორებ რა პირველ რიგში ფინანსთა სამინისტრო ვერ დაარღვევს ამ კანონს ვინაიდან სახელმწიფო ბიუჯეტისზე არის პასუხისმგებელი როგორც ცენტრალური ხელისუფლება ასევე პარლამენტი და მუნიციპალურ ბიუჯეტებზე არანაირი პასუხისმგებლობა არ აქვს და არც კონტროლის მექანიზმები არ აქვს ეს ერთი სწორედ ამიტომ თავიდანვე ჩადებული ნორმა არის ამ კანონში არასწორი და გასასწორებელია და მეორე კიდევ ერთხელ საბიუჯეტო ორგანულ კანონში თავისუფლების ქარტია რო ეხწოდებული სადაც დადგენილია ეზურები იქ არის მითებული რომ პარლამენტს არ აქვს უფლება დაამტკიცოს თუ რაღაც რეცესია არ არის ან რაიმე სხვა მდგომარეობა არ აქვს პარლამენტს და შეხება არ აქვს ბატონო ირაგნებავთ განმარტება თუ არ გნებავთ მითხარით მე ამაზე ვისაუბრე მე მგონი ჩემ გამოსვლაში საუბარი არის 30%-იანი ლიმიტის ზღვარს გადაცილებას ფაქტიური მდგომარეობა იყო 30 და 2/10 ძალიან მცირე გადაცდომაზე გვაქვს საუბარი და ჩვენი რეკომენდაცია იყო მეტი არგუმენტი და ვთქვათ არგუმენტაცია წარმოედგინათ თუ რა გზებით შეიძლება ნორმის ფარგლებში დაბრუნება რაზეც ბატონმა გიორგი მისაუბრა არქით ჩვენ უნდა წავიდეთ შეჯამებისკენ რადგან სხვა კითხვები არ გვაქვს რამოდენიმე სიტყვას გეტყვით ჩვენმა კომიტეტმა ეგ საკითხი უბრალოდ ფაქტურად რო გითხრათ პრაქტიკულად 4-ჯერ განიხილა როდესაც კვარტალურ შესრულებას იხილავდა 2017 წლის მიმდინარეობისას ციფრების დონეზე როგორც თქვენ მოგეხსენებათ 2017 წლის ბიუჯეტი დაგეგმილი იყო 5.5%-იან მთლიანი შიდა პროდუქტის დაზე რეალურად მივიღეთ 5%-იანის და თავარი ასე ვთქვათ ნერვიულობა ამ საკითხზე ჩვენ მქონდა ბიუჯეტის დეფიციტი თუმცა ზღულ მაჩვენებელზე ქვევით მივიღეთ და სავალუტო ფონდმაც ეს მნიშვნელოვანი მიღწევა ჩაგვითვალა ციფრების დონეზე ჩვენ მივიღეთ 11 მილიარდ 619 მილიონი შემოსავლების სახით ეს მნიშვნელოვანი იყო იმ პერიოდისათვის და პრაქტიკულად 131 მილიონი ლარით მეტი მივიღეთ შემოსავლების კუთხით რაც კარგი მაჩვენებელი არის მთავრობისთვის და ეს არის კარგი მთლიანად ფინანსთა სამინისტროს და ქვეყნისათვის. ბუნებრივია მე ვსაუბრობ მხოლოდ ცენტრალურ ბიუჯეტზე, რასაც ჩვენ ვამტკიცებთ პარლამენტ და რაზედაც პასუხისმგებელი არის როგორც ფინანსთა სამინისტრო, ასევე საქართველოს პარლამენტი უპირველეს ყოვლისა საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტი, ასევე კარგი მაჩვენებელი ჰქონდა ბიუჯეტის ხარჯების კუთხით, აქაც ფინანსთა სამინისტრომ კარგად იმუშავა და ბუნებრივია ჩემი წინადადება იქნება ამ თვალსაზრისით, რომ მთავრობის ანგარიში სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულებასთან დაკავშირებით დავამტკიცოთ და იგივე რეკომენდაციით შევიდეთ სესიაზე. ამიტომ პირველ რიგში უმრავლესობის წევრებს მოგვართავ წინადადებით, რომ ხარი დაუჭიროთ და ხელსაწევით დამედასტუროთ, რომ მთავრობის ანგარიში სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების შესახებ დავამტკიცოთ. თხოვთ დამედასტუროთ. წინააღმდეგი ბატონი რომანი, მადლობთ. საკითხი ამოწურულია.
პირველ საკითხთან ერთად სახელმწიფო აუდიტის ანგარიშიც მივიღეთ. შემდეგი საკითხი მე მინდა ტელევიზიას თხოვ. მობრძანდით და მოკლე ანგარიში წარმოგვიდგინოთ და შემდეგ გადავალ ბიდიძეზე. სამინისტროც ყავს და აუდიტიც. ქალბატონი